Ai rogor garbis, nahe rapdeshia, rogor garbia. Ai dilishvitsia, es avdi ubralo. Ძალიან ცუდად ვიყავ და მარშრუტკაში ვჯდებოდი. არის ესეთ პროგრამა. არ დავრბივარ ხალხ ბატონო დილი 7 საათი. სადაც ორჯერ შევედი. რატო შეხვედი ორჯერ? მე ჩანთან მედო და ცუდად ვიყავი წამალი დავიე. პრობლემა იყო რამე? დილი 7 საათი და ხარ. შენად ხარ დილი 7 საათი. საერთოდ შეუთავსე. მე საერთოდ მანახე საბუთი ვიყავი. ორჯერ ვიყავი. რა ეს ურეკავ თვითონ ბამიზეთისა ცუდად ვიყავი და წამალი დავიე. რომე რატო ხარ დილი 7 საათი და ნა? რა რბინი თქვათ რომ დილი 7 საათი და რატო ხარ? როგორ მეგეუბნახე? მე როგორ არ მინახა? დედა ჩემი აიგერ და ველოდები უბრალოდ დედა ჩემს. გამოვედი დედები ყავთ სახლში და მამები და ელოდები. დედა ჩემია პირადად აი ეგ ერთგას ის ქალბატონით გამოვა და წავალ სახლში. არანაირად არ ველოდები. ველოდები. რა სულ? мама ჩემს ველოდები. მარშრუტი თქვა ხმებს იცავე, ხმებს. კარგი ხალხი. არა, რა გქვირო მარშრუტში ვიჯექიო და არ ვიჯექითქო მე ეს გითხარი და თქვენ თუ არ გესმით და ჩემი პრობლემაა. ახლა დამიდასტურეთ რომ იჯექით. არ ვიჯექით. ამბობთ რომ აქვე ჩემთან საუბარს დაადასტურეთ რომ მამაში სარჩენეობა. ჩაწერილია მამას ველოდები 4 საათისგან მოდის სარჩენეობა. აი ანალოგიური ეს გოგონა. აი გოგონა სამომარეობა ამდგანა ხალხი გამოიყვანე ხალხი მოიყვანეა ხალხს მომიყვანეა არც მე მყავს როგორც ახლა რატომ მიდიხარ თუ კი არ დილიში საათი და ხო ხარ მოსულ ხარ ამომრჩეველი არ არის ამომრჩეველი ხალხი ყავს მოყვანილი ჯიპი იყო ძალიან მოსული მან მერი თანამშრომლები გაკითხვაზე იყვნენ რა ხდება რატო ვიღებთ მარშრუტის მძღოლებს რატო არის ესეთი ჰაოსი აკუბანზე შე შემჩნეული ეს ადამიანი ვიცნობ პირადად არის მერის თანაშემწე შოთიკო კოჩაძე. რამოდენიმე მარშრუტი მოვიდა ხალხით. ეგრე ხალხი თითო-თითო ჩადიოდა და იყო გათამაშებული სამხური კარუსელი. პირადად სანამ ვიდეო გადამღები მოვიდა ველაპარაკე მარშრუტის მძღოლს. კანკალებს ეშინია, ჩემმა უფროსმა დამავალაო. მე ეს ხალხი მოვიყვანო აქო, ეს არის მისი სიტყვები. გადამღები არ მქონდა ვერ ჩავინიშნე. ოჯახი მაგ და შიშის ფაქტორია. ამომრჩეველი იყო მობრძანებული, რომელმაც გადმოსცა ბიულეტინი, ნაჩვენები არ ყოფილი. არის საარჩევნო სიაშიც, მაგრამ არ ცხოვრობს ამ ოჯახში ოფიციალურად და მოიტანა ჩემთან დატოვა. არიციან ვინ არის ეს პიროვნება? არიციან საერთოდ და არც არის ჩაწერილი და არც ცხოვრობს მასთან, მაგრამ არის ოფიციალურად აქ სიაშიც და ბიულეტინიც იყო პიროვნებები მოსულებიც. რომლებიც მართლა ცხოვრობენ, უნდა იყვნენ სიაში, ამობანში, არ არიან, მოვიდნენ, იყო მოყოლება, რომ მიეცათ, მაგრამ ხო არ მიეცებს, იმიტომ რომ არ იყვნენ სიაში. ესენი არიან სიაში. არის კიდევ ჩემ ქუჩაში 3 ნომერში, მესხიშვილის მესამე სასახლეში პიროვნებები, მანაშეროები, ჩაწერილები, ოფიციალურად, რომლებიც არც არსებობენ, ასეთი გვარები არ ცხოვრობენ. მე რა ვიცი ხალბატონი. ან თქვენ ხომ მოიყვანეთ ხალხი? არა, მაგრამ მოიყვანა ველოდები აგერ ხან და კლიენტს. ისა აღარ ველოდები გვი? აღარო შეიძლება დადიანო ასე გვითხრან და მაგ ნომერები გადმოცემული აქვს რომ დავადა რომ მერე თუ კი რომელი მანქანა დავიჯი. საათი წინ დაგაფიქსირეთ აქ და ვისაუბრეთ. უბრალოდ როგორ ხედავთ სვამ ვერთობი ჩემუბანში. დი. როგორ ვეკარებთ მე ვამაყობ რომ ვარ ნაციონალების ხარდამჭერი. ამას ვაცხადებთ გულწრფელად და არანაირი სურვილი არ მაქვს რომ რაიმეში პრობლემა შეექმნას ჩვენს პარტიას.